წავედი რა, მოკლედ და გნახავთ მერე საღამოთი რა. მოვალ გვიან ალბათ ღამით და რავი. მოკლედ რა, წავალ ვიტაქსავებ ცოტა, იქნება საჭმლის ფული მაინც გავაკეთო. კარგად აბა. ვიტაქსავოთ, წავიდეთ ცოტა ხანი რაღაც ფული მაინც გავაკეთოთ. აბა ერთჯერ ჩავხედოთ აქ რამე პრობლემა ხო არ არის. არაფერი. მთავარია მანქანა ყავს და ამ მანქანის იმედი მაქვს ყველგან საერთოდ. წავიდეთ, წავიდეთ. ეხ. რა ცხოვრება მოვიდა, სად ვცხოვრობ? ოპა, 1315 დოლარიანი შეკვეთა მაქვს. ეს კარგია, მე მგონი ახალ სახლს ვიქირავებთ. მოვტრიალდები ძამო და. დაბრძანდი მეგობარო, დაბრძანდი. კეთილი იყო შენი ფეხი ჩემ მანქანაში. აი გადავკვეთავ რა მოკლედ. საით მიბრძანდებით? სოფლისკენ, ეხ, მაგარია სოფელი. ნეტა მეცა მქონდეს სოფელი და აღარა ვჩივარ. მუსიკები ხო არ გინდათ? კარგით, ჩემო ბატონო, კარგით. ანეკდოტი ხო არ გესიამოვნებათ ეხა ტაქსისტი? დიახ, კარგით, მოკლედ ქმარს აყავს ცოლი და ორი შვილი რა და ეს ცოლი მოკვდა რა, ეხა ნაადრევად გარდაიცვალა და ეს ეხა ეს ქმარიც დარჩა ეგრე რა, შვილებს ზრდის და დაიღალა ამ შვილების გაზრდით, ეხა მარტო ვეღარ უვლის, თან იმუშაოს თან მოვაროს და ცოლი უნდა მოვიყვანო ბავშვებს ეუნება და ჩვენო მაგასო დედას არ დავუძახებთო, ვერ დავუძახებთო და ამ მამამ იფიქრა, იფიქრა და ვერაფერი ვერ მოიფიქრა, ბავშვებთან მივიდნენ და არა უშავსო, მე ეხა წავალო ცოლ მოვიყვანო და თქვენ დედა არ დაუძახოთო და რუს ცოლ მოვიყვან და ორივეს მამა დაგვიძახეო. მაგარი იყო, ხო? ჰა. არა, ანეკდოტებში მაგარი ვარ რა. კიდევ ხო არ გინდათ რამე ანეკდოტი აი უცბად. კარგით, მოკლედ არის, კაროჩე, ერთი კაცი რა. მიდის ეხა რესტორანში რაღაცა კაცებთან ერთად არის, რაღაც ბიჭებთან, ძმაკაცებთან ერთად და ზოგადად ეხა 99 ხინ კაცს მარტო გაჭამდა ხოლმე რა და ეს კაცი ეკითხება რომ მიმტანი რა რესტორანში რომ შევჯამო, რამდენს შეჭამთო, რამდენი ხინკალი გნებავთო და 99 ცალის მოიტანეო რა და 100 ხინკალსა ჭამდა ხოლმე რა, აი 100 ცალს უკვეთო და ისე 99-ს კი ჭამდა, მაგრამ აი ისეთი რაღა არისო და იმასაც ხანდახან შეჭამდა ხოლმე. ხო და ეს მიმტანი ეუნება რომ თქვენო სულ 100 ცალს უკვეთავდითო და ეხა 99 რატო შეუკვეთეო და 100 რა ღორი ხო არა ვარო. დაიწყეს სიცილი და ხო მიხვდნენ ეხა ძმაკაცებიც რაშიც იყო საქმე და დაიწყეს სიცილი ხარხარი, მოკლედ კაი დრო გაატარეს რა და მიმტანი მერე მიდის და ესა საღორი არ არისო რა და დაიწყეს კიდე ხარხარი, მოკლედ მაგარი ანეკდოტი არის რა, მაგარი. უი, იქით უნდა გადავს, კაი მოსატრიალებელი იქნება და მოვტრიალდები რა. ოხ, ეს მოხრუჭები რა, სრიალებს და სრიალებს მოკლედ. ეს ტრაილერი თქვენია? თუ აქ რატო გნებავთ ჩამოსვლა? ო, მაგარი არის, მაგარი რა, მაგარი არის. ნახვამდის აბა, კეთილმგზავრობას გისურვებთ. 1972 დოლარი თიფიც დამიტოვა, კაროჩე, რომ ანეკდოტების ფონში რეიტინგიც ბოლომდე მომცა. კარგია რა, კარგია რა. ეხ, ეს ანეკდოტებში კი ვარ მაგარი, მაგრამ აბა უკან უნდა გავტრიალდე ისევ. მაგრამ რად გინდა მარტო ანეკდოტები რომ შველოთ ეს საქმეს გენაცვალეთ. არა უშავ რა ჩვენც ავიწყობთ ცხოვრებას ეხა ნელ-ნელა ეს ტაქსაობის მეორე დღეა სულ და ეხა რა უნდა ვქნათ და ნელ-ნელა ჩვენც ავიწყობთ კაცო ცხოვრებას, არ არის ეგა პრობლემა. უი, ბოდიშით, ბოდიშით, ბოდიშით. გამარჯობა ქალბატონო. აა არ ესმის. Знают русский. English, sorry, sorry, sorry. Hello, hello. Hello, my friend, hello. Where are you from? My красавчик, ну, we are და хорош. აი მე ჩემი აი მეუნებოდნენ ისწავლე სკოლაში, ისწავლეო და ვერ არა, ვერ არა. რა დავჯექი, იგე ეხლა ცხოვრებას ვერ აისწყობო, ვერაფერიო, ვერაფერს ვერ გააკეთებო და ბოდიში მაი კაროჩე რა ახლა აღარ ამოვიღებ. ვიჯდები ჩემთვის ჩუმაწყნარად არა. ეს რა კაი გვირაბი გაუკეთებიათ, სუფთა რაღაც წყალი არ არის, აი იქიდან რომ ეს გვირაბი დაბლა იყო ეს გზა და ეს გვირაბი ამაღლეს, თორე იქიდან მთებზე თოვლი რო დნებოდა სულ გზასველი იყო, ერთი 10 ავარია მოხდა. მაია ზალატაია კრასავჩიკ სისტერ რაღაცა YouTube რა, YouTuber, я. ო, это your friend? хороший, one minute, one minute. Is your friend car? Good, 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 bro, good. But, sorry, sorry, bro, no, sorry, sister. აა, აბა ერთი ვნახოთ, ერთი რა ხდება ჩვენს. ჩვენც ვნახოთ, აბა დახმარება ხო არ გინდათ, ჩემი ძმა? აა, შენ მექანიკოსი ხარ? ო, ეს აკეთებს და შენ კიდე უყურე ხო? კარგით, აბა ნახვამდის მაშინ. ჯერ თან შეკვეთა ავიღოთ და წავიდეთ, აბა. დღეს რაღაც სულ ქალაქ გარეთა მაქვს შეკვეთები. ანუ გვირაბში უნდა დავტრიალდე ეხა და იქით უნდა წავიდე მერე ქალაქში. ხო და მეუნებოდნენ ისწავლე სკოლაში, არაფერიც არ ვისწავლე. ვზივარ ეხა ტაქსის შოფერი ვარ, მაგრამ რა გავაკეთო? არა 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 არა. ბენზინის ფულიც არა მაქვს და ბენზინიც მითავდება რა, მოკლედ. სად წეს, my friend? სად ზის? ტი ტურისტა? ტურისტ? ო, კარგია, მეთქი ტურისტი არის ბოდიში ძმაო, ტურისტსა გავდი. აბა მე რა ვიცი გლეხი კაცი. ტურისტსა გავდი, ეხა ჩამიჯდა ერთი გოგო, ვერაფერი ვერ გავაგებინე. აბა რა გავაკეთო მე, აბა. არ ვიცი ეს ინგლისური და რაღაც ჩინური და რაღაცეები მოკლედ რა და რა. ანეკდოტი ხო არ გაგისწორდება ან მუსიკები არა. აა თავი ტკივა ჩუმად ვიყო, კარგით მაშინ YouTube-ისთვის ვიდეოს ვიღებ და აი რო უთხრათ რომ გამოიწერო ნარხი და რავი და ლაიქონ ეს ვიდეო. უი, დაეძინა. კაი, მაშინ ჩუმად ვიყოთ ეხა და ჩუმად ვიაროთ. ისა, ჩემი ძმა, შენ ახლოში გინდოდა და რავი, ანუ უკვე მოვედით და რა ვქნა? პროცესზე უნდა ვაიმე! არ იღვიძებდი და რა გამეკეთებინა აბა? მანქანას კი არაფერი არ მოსვლია, არ იღვიძებდი და რა გამეკეთებინა აბა? გაღვიძებდი და ეხა მართლა ხო შემოგარტყავდი და რავი, რა კიდევ ეჯახე მეც. აა ეს მეორე ტრაილერი შენ წეღან მივიყვანე შენი ბრატი ბრატ და წარმატებები აბა მშვიდობიან გზით, ცოტა ავარიაში კი მოყევით, მაგრამ ნიჩევო.. აი მე ღმერთო კაცი ავარიაში მოვაყოლე და ტრაილერზე კიდე ზის. გავჩერდეთ ცოტა ხანი ჩრდილში შევისვენოთ. აი ისეთი სალონი, ისეთი ის იყო, რომ დამეძინაო რა. კარგ შეფასებებს იძლევიან დღეს, მე მგონი დამაწინაურებენ ამ კომპანიაში და ვნახოთ აბა. ბოლტის უფროსი რას იზავს? ბოლტი არა. ეს დღეისთვის ბოლოს შეკვეთა, ეხა ესეც მივიყვანოთ და მერე წავიდეთ სახლში და დავისვენოთ. სად წეს? დაჯექი ძმა, დაჯექი. ეხ წავედით აბა. შენც ალბათ ქალაქისკენ მიდიხარ, ხო? არა. ცუდია. აა, შენ ამ ბიჭების ალბათ და მოტოციკლეტი. აა, ხო, აქ რა ხალხი ხართ რა. კარგი, აბა მიდი ეხა და მოტოთი არსა წაიქცე გენაცვალე. კარგად. ორი ნაბიჯის გამოვლა არ უნდოდა, აი მაგის გამო ტაქსი გამოიძახა, არ ვიცი რა. არ ვიცი რა, მოდი დღეისათვის დავასრულოთ ეხა. და წავიდეთ სახლში, ვაი, ტელეფონი, კინაღამ დამივარდა რა, კინაღამ. წავიდეთ სახლში, რა, მივიდეთ, რა, ფული მივიტანოთ ოჯახში ეხა. შვილი მე არა მყავს, ერთი ცოლი მყავს, ისიც სულ წყევლაში ვყავარ, რომ ეს ვის გამოვყევიო, ეს სად მაცხოვრებენო, ისაო, ესაო, სულ წყევლაშია რა, მოკლედ რა. ხო, ეგრეა. უფ, დიდი გზა კი გამომატარა იმ პირველმა კლიენტმა, ეს სად წამომიყვანა რა უნდოდა ჩემ. როდის ეხა მე იქ ჩავალ? მოკლედ ეხა ცოტა ხანი როლიდან გამოვედი. დაალაიქეთ, გამოიწერეთ ეს არხი, ეს ვიდეოც წკაპ და მიალაიქეთ რა და ნახვები აქ ვიდეოს და გამოწერა რა, აი გენანებათ. მოტივაცია მომიცით და აი ამ ვიდეოზე ერთი 10 გამომწერი მაინც მომემატოს რა. ავიდეთ მალე 100 გამომწერზე რა, რომ უფრო მაგარი ვიდეოები დაიდოს, რაღაცა ლაივები ჩაირთოს და ხო ასე ხართ რა. ავიდეთ 100 გამომწერზე რა, მიდით რა. 200 ნახვა აქვს უკვე ამ ორ ვიდეოს ჯამში და ეხა ამ 200-დან რავი 10 კაცმა გამოიწერა და მიეცით რა ლაიქს. აი გამოწერის პროსტა დააჭირეთ, თქვენი რა მიდის ხო? პროსტა მიაჭირეთ, რომ აი გულს გაუხარდეს რა. ნუ უფრო მეტი საინტერესო ვიდეო რაღაცა დაიდება, აი მე გპირდებით, რომ მარტო ამ თამაშებს არ გადავიღებ რა. ზაფხული მოდის რაღაცა გასვლები, რავი, ცეცხლი და დანთებები და ვლოგები და რავი, ისა კატაობები და ათასი რაღაცეები მოკლედ რა და თქვენზეა რა დამოკიდებული, რამდენად მოტივირებული ვიქნები და ავიდეთ 100 გამომწერზე და იმენა არ ვიცი რა, ბენზინმაც ამინთო. და რავი, მიდით აბა ეხ თქვენ იცით რა, ერთი კლიკი უნდა და ერთი კლიკი, არა, ორი კლიკი უნდა მოკლედ, ერთი გამოწერას და ერთი ლაიქებს რა. ნუ თუ მეცაც გაიმეტებთ და გააზიარებთ, ხო ვაფშე გამისწორდება და პროსტა ესე არ დატოვოთ რა, ბოლომდე უყურეთ ვიდეოს, მაგრა გაგისწორდებათ. შევედით ეხა როლში ისევ. უფ, ჩამოვედი როგორც იქნა რა, ჩამოვედი. აქეთ რაღა გაუკეთე ვახ, ჩემი რას აკეთებ? ეს მანქანა ცოტა ისეთია რა. უფ, ჩამოვედი ეხა მივალ სახლში და დღეს კაი შეკვეთები მქონდა რა, 2000 რაღაც დოლარი გავაკეთე და გაუხარდება ჩემს მეუღლეს. გარეთ დგა ის რომ მელოდება, მოდი აბა მივიდეთ ესე. დავაყენოთ დღეს აქ ყირას ეს მანქანა და მოვედი, ორი წამით ეს ბაგაჟნიკი გავაღოთ. მოვედი. გინდა გაგახარო? დღეს ძალიან კაი შეკვეთები მქონდა და 2000 თუ 3000 დოლარი ვიშოვე მოკლედ რა და. ხვალიდან გადავდივართ რა, ამ ქოხში აღარ ვიცხოვრებთ. ვა გაგიხარდა? ოღონდ დღეს ამ ქოხში კიდე უნდა გავძლოთ ერთი ღამე და ხვალიდან გადავალთ რა. კაი. მოკლედ, ხალხო, დღეისათვის ეს იყო. დალაიქეთ, გამოიწერეთ ასე ეს არხი და ყველაფერს იმენა მაგარ ვიდეოებს გპირდებით რა. ყველა მომდევნო ვიდეო უფრო და უფრო მაგარი იქნება. და თქვენზეა ეგ ყველაფერი დამოკიდებული, ამდენად მოტივაციას მომცემთ და ეხა ერთი კლიკი თქვენთვის არაფერი არ არის. არც ფული ღირს გამოწერა და არც ლაიქი ღირს ფული რა, მოკლედ და გთხოვთ რა, რომ დალაიქოთ და გამოიწეროთ ეს არხი და ეს ვიდეო. ნახვამდის.